უვიზო რეჟიმის მონიტორინგი და ანგარიში, რომელშიც პრაქტიკულად წითლად დაამონიშნული ისევ მოსამართლეების შერჩევის თემა, რომლის გამოც ქართული ოცნების ხელისუფლებას პარტნიორები აკრიტიკებენ. Რა შეფასებები მოჰყვა ევროკომისიის ანგარიშ თბილისში ნატა პირჩილაძე მოისმინა და ის განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს ნატა გისმენთ. ევროკომისიის რიგით მეოთხე ანგარიში ბევრი კრიტიკა ისმის ქვეყანაში მიმდინარე რეფორმებთან დაკავშირებით. კრიტიკის მთავარი ნაწილი ისევ სასამართლო სისტემას ეხება. ანგარიში მკაფიოდ და ხაზგასმით არის ნათქვამი, რომ სასამართლო სისტემის მიმდინარეობისას დარღვეულია და არ არის გათვალისწინებული ევროკომისიისა და ვენეციის კომისიის დასკვნები. ნათქვამია, რომ საქართველოს პარლამენტის მიერ 12 ივლისს მიღებული გადაწყვეტილებით დაირღვა მათი რეკომენდაციები. აცხადებენ, რომ სასამართლო სისტემის რეფორმა უნდა განხორციელდეს, თუმცა ის ევროპულ სტანდარტებს უნდა შეესაბამებოდეს. გარდა სასამართლო სისტემისა, საუბარია პროკურატურის რეფორმაზე. ისინი პროკურატურის სისტემის რეფორმის დასრულებას ითხოვენ. აცხადებენ, რომ უნდა მოხდეს გამიჯნა ფუნქციების გამომძიებლისა და პროკურორის. ასევე საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა გაძლიერდეს საგამოძიებო სისტემების როლი, უნდა გაძლიერდეს ნდობა ამ უწყებების მიმართ, უნდა მოხდეს ტერორიზმის წინააღმდეგ და კორუფციის წინააღმდეგ საქმეების სამართლიანი გამოძიება. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ხელისუფლება ვენეციის კომისიის და ევროკომისიის რეკომენდაციებს არ გაითვალისწინებს, რადგან თავად მათ აწყობთ სისტემები, რომელთა გაკონტროლებასაც ისინი შეძლებენ. Viza liberalizației მიმართულებით შემდგომი გაუმჯობესების თაობაზე ფიქრი, რაც ისე და ასეც ყველა შემთხვევაში წარმოადგენს ჩვენი ხელისუფლების საზრუნავს, თუ ის კონკრეტული რეკომენდაციები გულისხმობდა, რომელზეც 19 აპრილის შეთანხმება შეაყვარა დროა გამახვილებული, უფრო რომ იქ სრულფასოვნად და სრულად არის შესრულებული. Რაც შეიძლება მალე უნდა მოხდეს მობილიზება საპროტესტო ელექტორატის, საზოგადოების გააქტიურება და თავისუფალი სამყაროს აქტივობასთან ერთად ჩვენ უნდა მოახერხოთ და გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ ქართული ოცნება რა შეიძლება მალე ჩამოშორდეს ხელისუფლების სადავეებს. Არ შეიძლება ხელისუფლების იმედად დარჩენა, რომ ისინი რაღაცაზე წაიკითხავენ, დაიგებენ და გაითვალისწინებენ და ეს ხალხისთვის სასიკეთო აღმოჩნდება. ასე არ არის. ჩვენ უნდა ვიყოთ ხიზლად, ან ყოველგვარი ესეთი ჩემის გადათქმა ხელისუფლებას ვირუსდებოდეს. საქართველოს ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლით 2017 წლიდან სარგებლობს. კომისია პერიოდულად აქვეყნებს რეკომენდაციებს, რომელთა შესრულება ჩვენი ქვეყნისთვის საველდებულოა.